როგორც მოგეხსენებათ, 1918 წლის 26 მაისს ამ შენობაში გამოცხადდა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. შემდეგ ორი დღის განმავლობაში ზედიზედ სომხეთმაც და აზერბაიჯანმაც აქ გამოაცხადეს თავისი დამოუკიდებლობის შესახებ, თუმცა სინამდვილეში, როგორც საქართველოს, ასევე სამხრეთ კავკასიის დამოუკიდებლობის ბედი გადაწყდა არა ამ შენობაში და არა მაისის თვეში, არამედ 5 თვით ადრე, 12 დეკემბერს და აქედან დაახლოებით 1 კილომეტრის მოშორებით, არსენალის მთაზე. გამარჯობა თქვენ უყურებთ მეომრების ქვეყანას და დღეს ამ გადაცემაში არსენალის აღების, ანუ სამხრეთ კავკასიის დამოუკიდებლობის გამოცხადების რეალურ სამხედრო ოპერაციაზე მოგიყვებით. სანამ არსენალის ოპერაციაზე მოგიყვებით, მანამდე მოკლედ გადავავლოთ თვალი 1 წლის განმავლობაში მანამდე რა ხდებოდა რუსეთის იმპერიაში და მათ შორის თბილისში და კავკასიაში. როგორც ვიცით, 1901 წელს დაგვიპყრო რუსეთმა და 1917 წლამდე, ანუ 116 წლის მანძილზე საქართველო იყო ოკუპირებული რუსეთის იმპერიის მიერ. ამ შენობაში იჯდა რუსეთის იმპერატორის მოადგილე, კავკასიის მმართველი, ანუ მეფის ნაცვალი და კავკასიას სწორედ ამ შენობიდან მართავდა. 1917 წელს მარტის დასაწყისში პეტერბურგში მომხდარი მღელვარების და გამოსვლების შემდეგ, რევოლუციური გამოსვლების შემდეგ, წარმოუდგენელი ამბავი მოხდა და რუსეთის იმპერატორი ნიკოლოზ მეორე გადადგა, თვითონ გადადგა ტახტიდან, დაწერა განცხადება და შეიქმნა დროებითი მთავრობა, რომელსაც თავადილი ვოვიდა, შემდეგ კერენსკი ხელმძღვანელობდნენ და ისინი ნახევარი წელი მართავდნენ რუსეთის იმპერიას, მათ შორის საქართველოსაც. საქართველოს სამართავად მეფის ნაცვალი გადააყენეს და საქართველოს სამართავად შეიქმნა ოზაკომი, განსაკუთრებული კომისარიატი, რომელიც მართავ წარმომადგენლობა იყო კერენსკის. ამის შემდეგ პეტერბურგში ისევ მოხდა რევოლუციური გამოსვლები, რომ დაინახეს ლენინმა და ტროცკიმ, რომ სუსტი იყო კერენსკის მთავრობა, გადაატრიალეს ყველაფერი და საბჭოთა პერიოდში დაბადებულ ხალხს, მათ შორის მეც, ტვინი ჰქონდა გამოჭედილი ყოველ 7 ნოემბერს დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციის შესახებ მონათხრობით, როგორ შევარდებოდნენ მატროსები, მეზღვაურები და ჯარისკაცები ზამთრის სასახლეში, როგორ მოხდებოდა გადატრიალება, ასე შემდეგ. სინამდვილეში ეს ტროცკის და ლენინის რევოლუცია, დიდი ოქტომბრის რევოლუცია კი არა, კონტრრევოლუცია იყო, მანამდელი რევოლუციური მთავრობა ამოატრიალეს. ბუნებრივია, საქართველოში შეიქმნა ძალაუფლების ვაკუუმი, იმიტომ რომ სამხრეთ კავკასი ამ არცნო ბოლშევიკების, ლენინის და ტროცკის მმართველობა, ოზაკომი გაუქმდა, შეიქმნა ძალაუფლების ვაკუუმი. და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ვინ აიღებდა ხელში სამხრეთ კავკასიის მართვის სადავეებს და მაშინ მიხვდნენ ნოე ჟორდანია, ქართველი მენშევიკები, სომეხი დაშნაკები და აზერბაიჯანელი მუსავატები, რომ ჩვენი თავისთვის ჩვენ თვითონ უნდა მიგვეხედა. რა თქმა უნდა, არც ბოლშევიკურ ხელისუფლებას ეთმობოდა სამხრეთ კავკასია და როგორც ლენინმა, ასევე ნოე ჟორდანიამ ძალიან კარგად იცოდა, რომ სამხრეთ კავკასიის ძალაუფლების მთავარი წერტილი იყო თბილისში და იყო არსენალის მთაზე, ის ვინც ჩაიგდებდა კავკასიის არმიის მთავარ არსენალს, ზარბაზნებს, ქვემეხებს, ყვიანფქვევებს და შაშხანებს, ის გააკონტროლებდა სამხრეთ კავკასიას. ამიტომ ლენინმა 1917 წლის დეკემბერში გასცა ბრძანება, რომ თბილისში მდგომ რუსულ გარნიზონს დაეკავებინა არსენალი. შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღო ნოე ჟორდანიამაც და ყველაზე დრამატული მოვლენები დაიწყო 1917 წლის 11 დეკემბრის საღამოს და 12 დეკემბრის დილას. ეს გავერანებული ტერიტორია, სადაც ახლა ჩვენ ვართ, არის ჩუღურეთის მაღლა. ერთდროს ამ ადგილს არსენალი ერქვა. აქ დიდი შენობები იდგა და სამხედრო საწყობები იყო. აი ფერდამდე მიდიოდა სამხედრო ტერიტორია 19 საუკუნის ბოლოდან, აგერ შევარდნაძის პერიოდამდე. აქ იყო ცენტრალური სამხედრო საწყობები. იმთას არსენალის მთაც ქვია. შესაბამისად ფიროს მან საქერთი ნახატი არსენალის მთა ღამით. დახატა კიდეც თაწმინდიდან აქ დახატული ეს ტერიტორია. აქ იყო დიდი საწყობები 19 საუკუნის ბოლოდან და აქ იყო ჯერ რუსეთის იმპერიის კავკასიური არმიის ცენტრალური საწყობები, შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის კავკასიის არმიის ამიერკავკასიის ფრონტის სამხედრო საწყობები და აქ ინახებოდა მთელი ერთ საუკუნის განმავლობაში ზარბაზნები, ტანკები, მოგვიანებით, ქვემეხებით, ყვიანფრქვევები და ყველაფერი.
ვინც აკონტროლებდა ამ ადგილს, ამ არსენალს, ის აკონტროლებდა შესაბამისად ვითარებას სამხრეთ კავკასიაში და ეს ძალიან კარგად იცოდა ლენინმაც, როდესაც ჩაიგდეს ხელისუფლება ხელში. დაახლოებით ერთ თვეში ლენინმა ადგილობრივ ქართველ სომეხ და აზერბაიჯანელ ბოლშევიკებს დაავალა, რომ სამხრეთ კავკასიაში, ამიერ კავკასიაში მაშინ ასე ეძახდნენ ძალაუფლება, რომ ჩაიგდოთ, პირველ რიგში უნდა ჩაიგდოთ ხელში ეს თბილისის არსენალი და თბილისის სამხედრო საწყობები. ეს დავალება მიიღეს ქართველმა ბოლშევიკებმა, რომლებმაც ყველაზე მეტად გამოიდეს თავი კოტეცინცაძე, არაქელა ოქუაშვილი, კამო და სხვები. მათ გადაიბირეს თბილისის რუსული გარნიზონი. ეს ხდება დეკემბრის დასაწყისში, 1917 წლის დეკემბრის დასაწყისში, და ტვინი აურიეს და უფრო გააბოლშევიკეს. მათ შორის დაახლოებით 20,000 რუსი ჯარისკაცი იდგა მაშინ თბილისში, 17 წლის ბოლოს, და ყველაზე დიდი ნაწილი იდგა აქ, არსენალის მთაზე. და არსენალის მთაზე 11 დეკემბერს ადგილობრივმა გარნიზონმა გამოაცხადა, რომ ისინი არავის აღარ ემორჩილებოდნენ და ემორჩილებოდნენ მხოლოდ მაშინ პეტერბურგში იჯდა ლენინი, ემორჩილებოდნენ პეტერბურგს, სმოლნის და პირადად ლენინს და ტროცკის. ეს ამბავი გაირკვა 11 დეკემბერს საღამოს. რა თქმა უნდა, განგაშის ზარებს შემოჰკრა ნოე ჟორდანიამ, რომელიც მაშინ იყო თბილისის ჯარისკაცთა და დეპუტატთა საბჭოს თავმჯდომარე. მან დაიბარა ერთი ძალიან ყოჩაღი და დაუმსახურებლად მივიწყებული კაცი. ეს კაცი იყო წარმოშობით, მაშინ შორაპნის მაზრა ერქვა, ახლა ზესტაფონი ქვია, სვირიდან. სვირელები იმერეთში ცნობილები არიან, როგორც ძალიან შეუპოვარი და ძალიან მეომარი ხალხი, და ასეთი იყო ზუსტად ვალიკო ჯუღელი, რომელსაც არანაირი სამხედრო გამოცდილება არ ჰქონდა. ის იყო მოწოდებით, სულით, გულით რევოლუციონერი, იყო ნოე ჟორდანიას ერთ-ერთი მარჯვენა ხელი, ტანდაბალი, ტანმორჩილი, მაშინ ასე ეძახდნენ, ძალიან ენერგიული და ძალიან კარგი ორგანიზატორი. ვალიკო ჯუღელს დაევალა, რომ სასწრაფოდ და აუცილებლად ხელში ჩაეგდო არსენალი, რომ არ დაეშვათ ლენინის ძალაუფლების გავრცელება საქართველოში და სამხრეთ კავკასიაში. წარმოიდგინეთ, ერთი მხრივ დგას არსენალის გარნიზონი და ჯამში 20,000 გაბოლშევიკებული რუსი ჯარისკაცი და მეორე მხრივ ვალიკო ჯუღელი, რომელმაც ნახალოვკაში ნახალოვკელი მუშებისგან, ნახალოვკელი მუშა რევოლუციონერებისგან სასწრაფოდ შეაგროვა საბრძოლო რაზმი. ამ რაზმს დაარქვეს წითელი გვარდია და 200 ნახალოვკე და დაურიგეს სხვადასხვა სისტემის. ზოგს იაპონური შაშხანა ჰქონდა, ზოგს შვეიცარიული, ზოგს რუსული, ზოგს გერმანული, ზოგს ასეთი პისტოლეტი, ზოგს ისეთი პისტოლეტი. 200 კაციანი რაზმი სასწრაფოდ შედგა და მიიღეს დავალება, სათავეში ჩაუდგა ვალიკო ჯუღელი და დაიძრნენ აი ეს 200 თავზე ხელაღებული ნახალოვკელი მუშა რევოლუციონერი, ასე აჯღაბაჯღა შეიარაღებული, დაიძრა 20,000-იანი გარნიზონის წინააღმდეგ. და აი მეფის ნაცვლის სასახლიდან მანქანები, ზოგი ფეხი, ზოგი ცხენი წამოვიდა აქეთ. მაგრამ ყველაზე მაგარი რა არის, არის ის, რომ ისეთი ენერგიული შეტევა დაიწყეს, ისეთი მოულოდნელი შეტევა დაიწყეს ამ 200-მა კაცმა და წითელმა გვარდიამ, რომელსაც მე სახალხო გვარდია დაერქვა. ერთი რუსი ჯარისკაცი მოკლეს, არსენალის გარნიზონის ერთი რუსი ბოლშევიკი ჯარისკაცი, დანარჩენებმა იარაღი დაყარეს და თქვეს, რომ აციეს ხელები და თქვეს გადაიბარეთ არსენალი. იმდენად მოულოდნელი, იმდენად ვაჟკაცური და იმდენად შეუპოვარი შეტევა იყო, რომ ყველამ იარაღი დაყარა. თელი თბილისი თურმე ქუჩებში იყო გამოსული და სეირს უყურებდა. ზოგს ხმაესმოდა, ზოგი თვალყურს ადევნებდა, მაგრამ ყველამ გაიგო, რომ 1917 წლის 12 დეკემბერს გამთენიისას ვალიკო ჯუღელის მეთაურობით 200-მა წითელ გვარდიელმა ქართველმა, სინამდვილეში კი 200-მა ნახალოვკელმა გამოუცდელმა მებრძოლმა დაატყვევა და განაიარაღა 20,000-იანი გარნიზონი და რაც მთავარია, ხელში ჩაიგდო სამხრეთ კავკასიის ძალაუფლების მთავარი ცენტრი, მთავარი წერტილი. აი ეს ტერიტორია ახლა რომ გავერანებულია არსენალი. შესაბამისად ხელში ჩაიგდეს 100,000-ობით ჩაშხანა, ასობით ყვიამრქვევი, ასობით ქვემეხი და ზარბაზანი და შემდეგ ეს შეიარაღება გადანაწილდა საქართველოს რესპუბლიკას, სომხეთის რესპუბლიკას და აზერბაიჯანის დემოკრატიულ რესპუბლიკას შორის და ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, ვინაიდან პოლიტიკური ძალაუფლება ნებისმიერ შემთხვევაში და ყველგან და ყოველთვის ეფუძნება ძალოვან სტრუქტურებს, შეიარაღებულ ძალებს,
არმიას და ასე შემდეგ. და პირველი საბრძოლო ქვედანაყოფი, ქართული არმიის პირველი ჯგუფი, დამოუკიდებელი საქართველოს ქართული არმიის პირველი ჯგუფი იყო ეს წითელი არმია, რომელსაც შემდეგ სახალხო გვარდია დაერქვა, რომელმაც არსენალს შეუტია და რომელმაც არსენალი არიღო. და ამის შემდეგ 1918 წელსაც, 1913 წელსაც, 1920 წელსაც ყოველ 12 დეკემბერს დამოუკიდებელი საქართველო მაშინდელი აღნიშნავდა სახალხო გვარდიის დღეს. ესეთი ამბავი გადახდა არსენალს და ბოლოს ძალიან საინტერესო ეპიზოდი იყო ის, რომ მართალია ვალიკო ჯუღელმა აქ დააყენა ნახალოვკელი მუშები, სხვა რევოლუციონერებიც, მაგრამ ქართველი ბოლშევიკები არ ეშვებოდნენ, ვინაიდან გაცოფებული იყო ლენინი, თუ როგორ ვერ მოახერხე ძალაუფლების ხელში ჩაგდება. მოგვიანებით სტეფანე შაუმიანი იყო ესეთი, ის გამოაგზავნეს, მან თბილისში ვერ ჩაიგდო ძალაუფლება და ბაქოს კომისარი იყო ერთ-ერთი და 26 კომისარს ჩაუდგა მე სათავეში. აქ ვერაფერს არ ახერხებდნენ, მაგრამ ცდას არ აკლებდნენ და ქართული ბოლშევიკები შეუჩდნენ აქ მდგომ ნახალოვკელ მუშებს და დაუწყეს ტვინის არევა. რო ჩვენ ძმები ვართ, რა ვინ გაყო მენშევიკი, ბოლშევიკი და დაუწყეს ტვინის არევა. სინამდვილეში მათი მიზანი იყო ნახალოვკელი მუშების განაიარაღება და ისევ ხელახლა ჩაგდება არსენალის და რა მოხდა. მაშინ ვალიკო ჯუღელმა შეშჩივლა ნო ჟორდანიას, რომ რა ვქნა, მიუხედავად იმისა, რომ მაგარი ბიჭები მყავს ეს ნახალოვკელები, მოდიან ქართველი ბოლშევიკები და ტვინს ურევენო, იმიტომ რომ მაინც ორივე მარქსისტები ვართ და ისინი ზუსტად ამ კუთხით ცდილობენ გადაბირებასო. რა ვქნა და რა ვქნა, დაფიქრდნენ და ბოლოს მოიფიქრეს ისეთი ხალხი გვინდაო, ნოე ჟორდანია მუთხრა, რომელსაც არც მარქსი გაუგიათო და ვერც ბოლშევიზმის და მენშევიზმის თეორიულ დებატებში, დეტალებში ვერ ერკვევიანო. ვინ ყავს ასეთი, ვინ ყავსო და მიმართ ეს კაკუცა ჩოლოყაშვილს, რომელიც მაშინ კაპიტანი იყო. კაკუცა წავიდა და ჩამოიყვანა 300 ხევსური, რომელსაც ბოდიში, მაგრამ სულ არ ადარდებდა და ფეხებზე ეკიდათ მარქსიც, ენგელსიც, ლენინის, ტროცკიც და ნოე ჟორდანიაც კი. შესაბამისად მიიღეს დავალება აქ, რომ არსენალის ყველა შესასვლელი უნდა დაეკავებინათ ხევსურებს და არავინ არ უნდა შეეშვათ პირადად ნოე ჟორდანიას ბრძანების და ვალიკო ჯუღელის ბრძანების გარეშე. და კაკუცა ჩოლოყაშვილის, ქაიხოს რო ჩოლოყაშვილს, ასეც მოხდა. ვერავინ ვერ მიეკარა ხევსურებს, იმიტომ რომ არავინ არ ადარდებდა დედამიწის ზურგზე. ჰქონდა დავალება და იმ დავალებას ასრულებდნენ. და ის დღეები შეინარჩუნეს ჯერ ნახალოვკელმა მუშებმა, შემდეგ უკვე ხევსურეთიდან ჩამოყვანილმა 300-მა ხევსურმა ეს ტერიტორია. და არსენალის აღება დაედო შემდეგ 5 თვის შემდეგ, სწორედ საფუძვლად 1918 წლის 26 მაისს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის გამოცხადებას. რომ არა 1917 წლის 12 დეკემბერს 200 ნახალოვკელი მუშა რევოლუციონერის ეფექტური მოქმედება, შემდეგ 300 ხევსურის ერთგულება, რომ არა სხვათა შორის ვალიკო ჯუღელის ძალიან თავგანწირული და შეუპოვარი მეთაურობა, ჩვენ არ გვექნებოდა ის ორ წელიწადნახევრიანი დამოუკიდებლობა. ჩვენ ვერ შევძლებდით 1918 წელს თავისუფლების და სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის გამოცხადებას და უკვე 1917 წლის დეკემბრიდანვე ვიქნებოდით რუსეთის საბჭოთა ბოლშევიკური ფედერაციის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და ის ორ წელიწადნახევარი თავისუფალი და დამოუკიდებელი და გმირული ცხოვრების არც კი გვეცოდინება, იმიტომ რომ ფაქტიურად და რეალურად ვერ იარსებებდა. შესაბამისად ამ 200 ნახალოვკელი მუშის თავგანწირვამ, 300 ხევსურის ერთგულებამ და ვალიკო ჯუღელის ეფექტურმა მოქმედებამ მოგვიტანა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. ჩვენ კი უნდა გვახსოვდეს ჩვენი ვალია, რომ უნდა გვახსოვდეს ჩვენი გმირები, მათ შორის დაუმსახურებლად მივიწყებული სვირელი, ზესტაფონელი ვალიკო ჯუღელი, რომელიც საქართველოს შეეწირა. ის მთელი ორ წელიწადნახევრის განმავლობაში მეთაურობდა სახალხო გვარდიას, ყველა ბრძოლასა თუში და არეულობაში იყო და მტერთან დაპირისპირებაში იყო ჩართული. შემდეგ წავიდა 1921 წლის თებერვლის ბოლოს ემიგრაციაში, მარტში ემიგრაციაში და რამდენიმე წელიწადში დაბრუნდა. საბოლოოდ ის ეხმარებოდა კაკუცას და სხვებს ამბოხების მოწყობაში, ის დააკავეს და ჩეკისტებმა ვაკეში სასულიერო სემინარის ყოფილ შენობის ეზოში დახვრიტეს. ჩვენი ვალია, რომ სწორად ვიცოდეთ ჩვენი ისტორია, გვახსოვდეს ჩვენი გმირები და გვახსოვდეს, რომ საქართველო არის მეომრების ქვეყანა.